საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს სამსახურის წარმომადგენლებმა საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის შედეგადაც მოსახლეობა მიწას ბარიერების გარეშე დაირეგისტრირებს, ამჯერად შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს პირადად გააცნეს. საქართველოს პარლამენტმა კანონპროექტი მესამე მოსმენით დაამტკიცა და 1 აგვისტოდან სრულად ამოქმედება, რომლის თანახმადაც მოიხსნება ის ბარიერები, რომლებიც მესაკუთრეს მიწის რეგისტრაციის პროცესში ექმნებოდა. Ახალი ინიციატივები უძრავი ქონების რეგისტრაციის პროცედურების გამარტივებასთან ერთად მესაკუთრის უფლებების დაცვაზე იქნება ორიენტირებული. Პროექტის პრეზენტაციას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Მათი თქმით, აღნიშნული პროექტი ხელშეუწყობს შიდა ქართლში მცხოვრები მოსახლეობის გააქტიურებას უძრავი ქონების დარეგისტრირებასთან დაკავშირებით. Ძირითადი სიახლე მიმდინარე შეეხება საფასურისგან განთავისუფლებას, ან თუ დღეს დოკუმენტაციის მოძიებაში ისე მიიქმნენ დავალებები, რომ მცხოვრად გადაეხადათ საფასური, ან მცხოვრებების თანახმად არ მოუწევს საფასურის გადახდა და არ მოუწევთ თვითონ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო უზრუნველყოფს დოკუმენტაციის მოგროვებას, ან არ მოუწევთ თვითონ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ორგანოებისთვის მიმართვა და ჩვენი ძალებით, ჩვენი სახსრებით, ჩვენი რესურსით მოახდენთ ყველა დოკუმენტაციის მოგროვებას, რაც აუცილებელი იქნება მათი საკუთრების უფლების რეგისტრაციისთვის. ეს არის ძირითადი სიახლე, რაც გავაცანით მათ და ვთხოვეთ, რომ მიეტანათ თითოეული მოქალაქისთვის, რომელიც აქტიურად მოღმართონ და მოახდინონ საკუთრების უფლების რეგისტრაცია. ძალა კატეგორია ისარგებლებს სამშობლოში? ნებისმიერი ფიზიკური პირი, რომელსაც ჰქონდა გამოყოფილი მიწის ნაკვეთი, თუნდაც აქვს ხარვეზიანი დოკუმენტი, ჩვენ მინიმალური ახალი კანონის მინიმალური აუცილებელი სტანდარტები არის, ესაც უნდა შეიცავდეს ეს დოკუმენტი იმისთვის, რომ საკუთრების უფლება დაირეგისტროს. ეს ახლა საქართველოს მთელს მოსახლეობას და არ არის კონკრეტული რეგიონი, თქვათ შემოსასწავლად. შედის ახალი ცვლილებები რეგისტრაციის შესახებ კანონმდებლობაში, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აძლევს საშუალებას, რომ მარტივად მოახდინო რეგისტრაცია ამ გამარტივებული რეგისტრაციის პროცედურების საშუალებით. ეძლევა შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა პროგრამებში გამოიყენონ უკვე ქონება. ეს იქნება საბანკო კრედიტები თუ სხვადასხვა მიმართულებით თამუშავებული პროექტები და მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მოემატებს რეგისტრაციის რაოდენობაც და გააქტიურება ამ კუთხით მოსახლეობის. დღევანდელ შეხვედრას უძღვებიან საჯარო სამსახურის, საჯარო რეესტრის წარმომადგენლების თბილისიდან არიან ჩამოსულები და საკითხი არის შემდეგი: სოფლის მეურნეობის სავარგულები უმრავლეს სოფლის მოსახლეობას არ აქვს დარეგისტრირებული და აქ შედის ცვლილებები კანონმდებლობაში. აი ამ კანონმდებლობის ცვლილებებს ვეცნობით. მე ჩემი შეხედულებით რაღაც რაღაცები არის დასახვეწი, არის ბევრი შეკითხვები და გვაინტერესებს პასუხები, რაც გვიპასუხებენ. ეს არის წინა შეხვედრა, მოსამზადებელი შეხვედრა, რომ შემდეგ კანონმდებლობაში კანონმდებლობის ცვლილება შევიდეს.